Hi guys, ეს არის ჩვენი დილას ვლოგი, როგორც ხედავთ. ეხლა მაქვს ყველაფერი მოტანილი. თუ პრინციპში არა. მოტანილი ეს წყალი. ტყას დილავებით ვისხამ, იმიტომ რომ მიშრება კაი და არ მიყვარს და შემდეგ ვისმევ მას. დავიწყოთ. პირველში იქნება ჩვეულებრივი წყალი, ასე გაქმეტებულია. ხო და ახლა შევისხათ. პრინციპში ძალიან ბევრი არ ამიხსჭირეთ არა, მაგრამ ხოლმე და ხოლმე ისე მიშრება კანი, რომ ნერვები მეშლება. აი ეს უნდა შევისხა ყოველდღე. ეს რა თქმა უნდა ეს უნდა ვქნა, აბა ეხლა ვერ დავიტოვებ. ანუ რატომ იცვლიანდება თვალი, როდესაც აი ამას ვისხამ. ალბათ თვალში შედის. კაი, ახლა უნდა უნდა წავისო აი ეს. ჩემ ოთახში და ყველაფერი, მაგრამ გამოვიტანე. იმიტომ მე ჩემ ოთახში მიწვა რაღაცები, მთელი გლოსების კოლექცია, მთელი ვაიმე, მთელი ვაიმე. ათებს ასაწევთ მოვიტანე. პირველ რიგში მინდა რომ დაევარცხო თმა, იმიტომ რომ მე რა მებუწება. მინდა რომ დავარცხო თმა. ანუ პრინციპში ძალიან ბევრჯერ ანუ ყოველთვის დავარცხა, მაგრამ დილას უკვე ვეღოძე ისე დავიძგული მაქვს, რომ ბევრჯერ ვივარცხნი. აი ძალიან ბევრჯერ. მეგობრებო, შიგ დამიყვანე ძალიან ბევრ ვალაბერზე. იმიტომ ძალიან მინდა რომ ყავდა ძალიან ბევრი გამომტარი და ლაივშიც გავიდე YouTube-ზე. ძალიან მიყვარს ვლოგერობა. ანუ არა მეგონა რომ ვისწავლიდი ვიდეოების დაგებას. ახლა წავისვა მას. თორკები იმიტომ გადავიჭერე, რომ არ შემიშაროს ხელი. იმიტომ რომ გამეზარდა ჩოლკები, ხო და აქამდე. ანუ გამეზარდა აი აქამდე მაგა. ადრე პატარა რომ ვიყავი, ისეთი პატარა ჩოლკები მქონდა, არ ვიცი რა. ახლა წავისვათ მაზი. ყველგან ეს ხელის მაზიცა. ისე, იმიტომ რომ მეთბული არ გქონდა. და თან ხელისითა და გამიკვირდა ალბათ შერეული ერთმანეთის. თან ხელი, თანი. აუ იმის აწევა და მოვიწყდა თვებს რომ ვიწევ ხოლმე. რა თქვი რა იცით? სარკეს ვიხადები, იმიტომ რომ სარკე მაქვს აქ. დარჩეს ხელზე ვისმევ. ის რა მიშრება ხელზე ვისმევ. კაი, ესეც დამწევ. ოკეი. ძალიან კაია. ანუ ესე ვიკეთებ, რომ ძალიან მიყვარს. ანუ მეც რა არ მიყვარს მასებში, რა არ მიყვარს და თმები რომ ედება. აი ხელს მიშლის ყველაზე მეტი ჩემს ზუსტი წერტილი არ არის. ანუ არ ვიცი რამდენად არ მიყვარს ეს რაღაც. აი ბავშვებო ის რა მოვიძრო რა ქვია? ჩხილი სიცხლი მადინა. იმიტომ რომ წებო იყო ძალიან ცუდი. აი იმ წებოს ყიდვას არასდროს აკიჩობთ. აი ეს წებოები როა რო იწებებთ. რომელიც მოყვება იმით გაიგეთ. მე გადავაგდე და ეს ადამიანმა მეორე წებო ვიყიდე. გამჭვირვალე თუ რაღაც რო არა, ხო მაგე ვიყიდე და ძალიან ცუდია. ეხლა ავიწევთ მას. ერთად თმა. სარკეში იმიტომ რომ ვიხედებ, რომ როცა ვიდეოს ვიღებ და მე სარკეში ვიხედებ, თან ვიწევთ მას ავსგავარ. ანუ არ მიყვარს როცა ვიღებ და ვიხედები მან. ან თუ ბაწეული უფრო ლამაზი ვარ. რა კაი დღეს ციკვა არ მაქვს, მაგრამ მიყვარს რა გაუკეთო. ციკვა მიყვარს ძალიან. როგორ შეიძლება ხალხნო. მე მიბარებენ 6.5-ზე. თან ინგლისურზე დავდივარ 4-ზე. ხო და 6.5-ზე გამოდივარ, ცოტა მაგვიანდება ხოლმე, მაგრამ არაფერია ეგ რა მოხდა ეხლა რა დამაგვიანდა, დამაგვიან. ეხლა არ მომკლავენ, მითხარით ახლა. ხო არ მომკლავენ. იმედი არ მომკლავენ. ამაზე მაქვს ა. ეს უნდა დავივარცხნო მერე. იმიტომ მე ვერ ვიგუებ მერე თმო დავარცხნილი რო ვარ. და ესე ვარ ცეკვაში მის დონჩხელ აღებული. ანუ გამართული ვარ ძალიან, არ ვიცი რა. როგორც კი ცეკვაში შევედი, სუსტდებოდი, ისედაც სუსტი ვიყავი და კიდე დასუსტება მინდოდა. არ ვიცი რა. ახლა წავსვათ ის საყვარელი პომადა. კიდე მაქვს სხვადასხვანაირი პომადა, მაგრამ ამას ვირჩევ ხოლმე. რა მოეწყო აქ? ესეთია, რაღაც ვიყიდე. ჭყვიალა, მაგრამ არც ეტყობა კარგად. ფილტრი არ მიყენია, იმიტომ რომ აქ ვიდეოს ვიღებ. ვაიმე, დედა ხო ვერ გავხსენე. ანუ ამის გასასატო უნდა 2 საათი. განსაკუთრებით იმ დროს არ ვისვენ პომადას, როდესაც უნდა ვჭამო. იმიტომ რომ ან მიყვარს ჭამის დროს, როდესაც ტუჩი მაქვს რაღაც. ერთი წუთით ტუჩზე საჭმელი მე არ ვიცი რა. კაცი გაკეთე ახლა. აქ მოსწორს უნდა. ეს არის მე ჩემო ოთახში შევეტან, ამაზე ჩემო ოთახში შევეტან, ამაზე ჩემო ოთახში შევეტან, ამაზე ჩემო ოთახში შევეტან, ამაზე ჩემო ოთახში, რა ვიცი ყველაფერს. ახლა და გო. მადლობა ყურებისთვის ყველას და ნახვამდის კიდევ დავდო ვიდეოს თან ძალიან ბევრს. თან დღეს კიდე მინდა რომ დავდო ვიდეო. ეხლა ეს უნდა წავიდე და უნდა მომზადო. ჩავიდეთ ძირს, იმიტომ რომ შენ მეგობრებო მეეტევიან სულ 2 საათი. იმიტომ რომ ლაპარაკობ. ხოლმე. ხოლმე ხო? ჩემი მირიგავს, ჩემი მირიგავს, ჩემზე მირიგავს, კიდე ჩემი მირიგავს. არ ვიცი რა. რა მინდა? მაგვიანებ. ან ზის ჩასვლაზე რატომ იყვირენ ჩემი მეგობრებო მაგვიანებ. იქნება რა მინდა. კაი კარგად კაცი ყველას დამლეკეთ.